ძალიან კარგად მინდის შეკრება, ყოველ საღამოს ხავდივართ თეორიულ ჩვენებს, ისევე როგორც სპორტთან ერთად ვარჯიში გვაქვს, ძირითადად დატვირთები არ ყოფილა, ემზადების სპორტთან ერთად და ტაქტიკური ვარჯიშებია. ვფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ ძირითადი ბირთვი საქართველოს ჩემპიონატიდან არის, კარგი თამაში იქნება, იმიტომ რომ როგორც ხედავ, შეთამაშებული გუნდი ვიქნება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომისა შანსი და ნაკრებში გამომიძახეს. მატჩისწინა ვარჯიში იყო და ემზადებით თამაშისთვის, უმეტესწილად ფეხბურთელების პირველად თამაშოთ ეროვნულ ნაკრებში და აუ ვიცი, გაორმაგებული ძალებით მინდა რომ წარმატება მოუტანოთ საქართველოს ნაკრებს.